ქვეყანა უნდა ვაქციოთ რეგიონის ფინანსურ ცენტრად. საქართველოში უნდა ავამუშაოთ და ავამოქმედოთ საერთაშორისო საფონდო ბირჟა. ეს შეიძლება მოხდეს ნიუ-იორკის, ჰონგ-კონგის ან ლონდონის ბირჟების მონაწილეობით. სადაც აქტიურად განხორციელდება ადგილობრივი და საერთაშორისო კომპანიების აქციებით ვაჭრობა. ვფიქრობთ, რომ ასეთი ბირჟის განთავსება შესაძლებელია ქუთაისში, პარლამენტის მიტოვებულ შენობაში. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გარშემო კი უნდა შეიქმნას მძლავრი ლოჯისტიკური ცენტრი, სადაც იმუშავებს ისეთი ტიპის უზარმაზარი კომპანიები, როგორიც არის Amazon, Alibaba, FedEx და სხვა. ისინი ამ წერტილიდან ფრენის 3 საათის რადიუსში შეძლებენ დაფარონ 9 მილიარდზე მეტი მოსახლეობის მქონე ბაზარი და დაახლოებით 35 ქვეყანა. ეს არის ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობის უპირატესობა.